რადიო კომერსანტის თემა კვლავ ეთერშია, მე ნოდარ სირბილაძე ვარ და ტრადიციული რუბრიკის ჯერი დადგა, რომელიც ყოველ სამშაბათს არის. ეს არის კონკურენცია და მოხმარების უფლებების დაცვა. გიყვებით ხოლმე ბევრ ძალიან საინტერესო თემას, გაცნობთ თქვენ უფლებებს, ამ თემებს აქვს როგორც შემეცნებითი დატვირთვა, გარდა ამისა მიმდინარე თემებზე, რომლებიც ასევე პრაქტიკული გამოცდილება, აქედან ძალიან ბევრს სწავლობს და დღეს მსგავს მიმართულებას სწორედ გავშლით ჩვენ სტუმართან ერთად. სანდრო ალაფიშვილი შემოგვიერთდა კონკურენციისა და მომხმარების უფლებების დაცვის სააგენტოს წარმომადგენელი. სანდრო, პირველ რიგში მოგესალმები, მადლობა რომ ხარ დილიდან ჩვენთან ერთად და ჩვენი დღევანდელი სასაუბრო თემა არის უსამართლო კომერციული საქმიანობის პრაქტიკული მაგალითები. ალბათ დღევანდელ თემაზე რა მაგალითებსაც მოვიყვანთ, სასარგებლოა როგორც ბიზნესისთვის, რადგანაც ბიზნესაც სურს მეტი ინფორმაცია ქონდეს იმისათვის, რათა კანონთან შესაბამისობაში ქონდეს მისი ყოველდღიური საქმიანობა და მეორე მხრივ მომხმარებელმაც იცოდეს მათი უფლებების დარღვევა ამ პრაქტიკული მაგალითებით როგორ ხდება და როგორ შეიძლება შემდგომში აღდგენა. კიდევ ერთხელ მოგესალმებით და მოდი დავიწყოთ მაგალითებით საუბარი. კი ბატონო, ზოგადად უსამართლო კომერციული საქმიანობა შეიძლება ითქვას, რომ მომხმარებლის უფლებების ყველაზე ინტენსიურ დარღვევას წარმოადგენს და ყველაზე უფრო უხეში დარღვევას. რა თქმა უნდა, ბიზნეს სურს, რომ მისი საქონელი ან მომსახურება იყოს პოპულარული, ხელი შეუწყოს მის გაყიდვას, თუმცა ეს უნდა მოხდეს, რა თქმა უნდა, კანონის ფარგლებში. უსამართლო კომერციული საქმიანობის სამი ძირითადი სახე არსებობს. ეს არის მოქმედებით გამოხატული შესაბამისი შემყვანი კომერციული საქმიანობა, უმოქმედებით გამოხატული და აგრესიული კომერციული საქმიანობა. მცირედ მაგალითებს მოვიყვან სამივე მათგანთან დაკავშირებით, რომ უფრო ნათელი იყოს, რაც სააგენტოს პრაქტიკიდან გამომდინარე გამოვლინდა და ზოგადადაც კარგია, რომ მომხმარებელმა იცოდეს და ასევე მოვაჭრემაც. მაგალითად რომ დავიწყოთ მოქმედებით გამოხატული შესაბამისი შემყვანი კომერციული საქმიანობით, მთავარი პრინციპი არის ის, რომ ასეთ დროს მოვაჭრის მიერ მიწოდებული ინფორმაცია არის აშკარად და არის ცრუ, ან ფაქტობრივად სწორია, თუმცა ისეთი ფორმით აწვდის ამ ინფორმაციას, რომ შემდგომში მომხმარებლის შეცდომაში შედის. მაგალითად რო განვიხილოთ, დაუშვათ სასერტიფიკაციო ნიშნის ან ხარისხის ნიშნის გამოყენება, ისე რომ რეალურად მოპოვებული არ კონდეს მოვაჭრეს ამგვარი ნიშანი. იმის მტკიცება, რომ თუნდაც სერტიფიკატი აქვს აღებული მას ან მის მომსახურებას, ან დაუშვათ მის თანამშრომლებს, მაშინ როცა შეიძლება მხოლოდ ერთ თანამშრომლებს ჰქონდეს ამგვარი სერტიფიკატი აღებული და ხშირად ეს ტექნიკის შემთხვევებში არის ხოლმე, რომ აღიარებული არის სხვადასხვა ცნობილი ბრენდების მიერ ამ თუ იმ მაღაზიის მომსახურება, საქონელი. ასევე ცოტა უკან თუ გადავახოთ ესე რომ ვთქვათ და პანდემიის პერიოდში დავბრუნდებით, ხშირად იყო ესეთი განცხადებები, რომ კონკრეტული პირბადე იყო ისეთი ხარისხის, ისეთი ფუნქციის, რომ კორონავირუსის გადადებას გამორიცხავდა, ან ამგვარი წამლების სხვადასხვა რეკლამირება ხდებოდა. ასევე ცოტა უფრო წარსულში თუ დავბრუნდებით, რაც მახსენდება, იყო ასეთ შემთხვევაც, რომ წამლის რეკლამირება ხდებოდა იმგვარად, რომ თითქოს ის კიბოს ქუნავდა, თუმცა რეალურად ეს არ აღმოჩნდა სიმართლე, რაც ასევე დარღვევას წარმოადგენს. ასევე ერთ-ერთი პრაქტიკული დარღვევა, რაც ხშირად არის ხოლმე, საგარანტიო მომსახურების ისე რეკლამირება, თითქოს ამ ყველაფრით შეუძლია მომხმარებელს უცხოეთშიც ისარგებლოს, ანუ საზღვარგარეთაც ისარგებლოს და რეალობას არ წარმოადგენს ეს. და მაგალითად ასევე ისეთი რეკლამირებას, როდესაც რეალურად საქონელი უფასო არ არის, თუმცა რეკლამირება არის ამგვარი, რომ მომხმარებელს საქონელი უფასოდ მიეწოდება. თუმცა მომხმარებელს გარდა ტრანსპორტირების ხარჯებისა თუნდაც უწევს თავად ამ საქონლის ღირებულების გადახდაც. და ასევე ბოლო პერიოდში საკმაოდ აქტუალური თემაა, ეგრეთ წოდებული ინფლუენსერების მიერ ხდება ისე გარეკლამება პროდუქტის, თითქოს ეს არ არის მარკეტინგული, ანუ რეალურად შეიძინა თითქოს მან, თუმცა რეალურად ამაში გადახდილი არის თანხა და უბრალოდ რეკლამირებას წარმოადგენს ეს ცოცხლად. ეს არის ესე ვთქვათ, მოქმედებით გამოხატული შესაბამისი შემყვანი კომერციული საქმიანობის მცირედ მიმოხილვა, რაც პრაქტიკიდან გამომდინარე. საინტერესოა, ეხლა ინფლუენსერების ნაწილი ახსენე შენ და ბუნებრივია თანამედროვე სამყაროში სადაც ვართ, საკმაოდ განსაკუთრებით წინა პლანზე არის ახლა წამოსული ინფლუენსერების თემა და მათი მხრიდან პროდუქტის პიარი და ასე შემდეგ და აი თქვენ ახსენეთ ესეთი რაღაცა, რომ არის შემთხვევები, რომ თითქოს იყიდა
რაღაც დადებითი გამოხმაურება აქვს და თქვენს გიჩერო იყიდოთ, მოკლედ მთელი ეს კონტენტი, რასაც გვთავაზობენ ხოლმე. აი, ამ მიმართულებით ესეთი кейსი წარმოვიდგინე, მე აქამდე არ მიფიქრე ამაზე და საინტერესო იქნება. პირობითად თქვათ, რომ ინფლუენსერმა ესე ტიპის ვიდეო დადო. და მომხმარებელმა ამის საფუძვე იყიდა პროდუქტი, თუმცა ეს პროდუქტი საერთოდ არ აკმაყოფილებდა იმას, რაც ჩაფიქრებული იყო დასაწყისში. მას შეუძლია, რომ ინფლუენსერთან იჩივლოს პირობითად, რომ მან შეიყვანა შეცდომაში. აი, ამ ნაწილში რაიმე ესეთი სიცხადეც გვაქვს, ეს მე პირადად არ მახსოვს. ხო, პრაქტიკული გამოცდილება სააგენტოს ნამკუთი ჯერჯერობით არ ქონია, თუმცა მიდგომა საერთაშორისო დონეზე არის ასე, რომ უშუალოდ საქონელთან დაკავშირებით ისეთი თუ არ აღმოჩნდა როგორცაც მომხმარებელი ელის. ამ შემთხვევაში პასუხისმგებლობა ეკისრება წარმოებელს ან გამყიდველს. ხოლო ინფლუენსერს იმ ნაწილში ეკისრება პასუხისმგებლობა, რომ მომხმარებელს მიაწოდა ისეთი ინფორმაცია, თითქოს ეს არ იყო რეკლამა, ანუ მან რეალურად შეიძინა, როგორც მომხმარებელი ისე წარმოაჩინა თავი და ამგვარად შეუწყო ხელი. და პასუხისმგებლობა მისი რას გულისხმობს ამ შემთხვევაში? ხო, ამ შემთხვევაში საერთაშორისო გამოცდილებას თუ გავუთვალისწინებთ, შეიძლება აქვია ამ ინფლუენსერის დაჯარიმება, სანქცირებაც. და ამის მაგალითიც იყო მაგალითად ბოლო პერიოდში ერთ-ერთი გახმაურებული შემთხვევა იყო იტალიაში, როდესაც ერთ-ერთ საქონელს ისე არეკლამდა თითქოს ერთ-ერთი ინფლუენსერი თითქოს ამით ანუ მომხმარებელსაც შეიძენდა თანხა გადაერიცხებოდა ქველმოქმედების ფონდში, მაგრამ რეალურად აღმოჩნდა, რომ წარმოებელს ეს თანხა წინასწარ ქონა გადახდილი და ანუ მომხმარებლის განუშვალოდ შეძენის შემდგომ ამ თანხის გადახდა არ ხდებოდა. და ეს ძველი გადახდილი თანხა ასახა როგორც ქველმოქმედებში. ამ ნაწილში. ასევე მნიშვნელოვანი არის უმოქმედებით გამოხატული შეცდომაში შემყვანი კომერციული საქმიანობა, განსხვავებით მოქმედებისგან ასეთ დროს მოვაჭრე ინფორმაციას მალავს. ანუ ისეთ ინფორმაციას უმალავს მომხმარებელს, რომელიც მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ მომხმარებელმა ინფორმირებული გადაწყვეტილება მიიღოს და ამან შემდგომში დადოან შესაძლოა დადოს გარიგება ამის გამო მომხმარებელმა. ამის შემთხვევები, პრაქტიკული მაგალითები არაერთ თუ ქონია სააგენტოში. ერთ-ერთი მაგალითი რაც მათ შორის კომერსანტის რადიო ეთერშიც განვიხილეთ, ეს იყო როდესაც კომპანია Apple-ის მსგავსი ნაწარმის რეალიზება ხდებოდა და ანუ ამის შესახებ ინფორმაცია არ მიეწოდა მომხმარებელს და ამან არათუ პოტენციურ მომხმარებელს შეიყვანა შეცდომაში, არამედ ფაქტი დადგა ის, რომ მომხმარებელი რეალურად შეცდომაში შევიდა, მან შეიძინა საქონელი უბრალოდ იმის გამო, რომ ფაქტი დადგა. კი. ასე რომ სააგენტოს ამ ნაწილში შეფასება ესე ვთქვათ არ გაჭირვებია, დამდგარი იყო მოცემულობა იყო ამ ნაწილში. ზოგადად სამართალ კომერციული საქმიანობის თავისებურება ასევე ის არის, რომ არ ახდენს მხოლოდ ერთ კონკრეტულ მომხმარებელზე გავლენას, ან მხოლოდ მომხმარებლის ნაწილში არ არის დამაზიანებელი. და ბოლო ჯამში განსაკუთრებით, როდესაც ვსაუბრობთ ონლაინ ვაჭრობის დროს, იმიტომ რომ თუ კი ზოგადად ონლაინ ვაჭრობის დროს მომხმარებლის ნდობა ისედაც ასე თუ ისე ნაკლებია, ვიდრე უშუალოდ როდესაც მიდის მაღაზიაში და იყიდულობს და ამას როდესაც უსამართლო კომერციული საქმიანობა ემატება და მომხმარებლის შეცდომაში შეყვანა, ეს კიდევ უფრო მეტად უნდობლობას იწვევს ამ ბაზრისადმი და ეს დამაზიანებელი არის არა მხოლოდ მომხმარებლებისთვის, არამედ თავად ამ სეგმენტისთვის. გამომდინარე იქედან, რომ მომხმარებელი თუ უნდობლობა გაუჩნდა, შემდგომში მათი გაყიდვების, რა თქმა უნდა, შემცირდება. და ყველაზე უფრო ინტენსიური, ასე ვთქვათ, გამოვლინება უსამართლო კომერციული საქმიანობის, ხო. ეს არის აგრესიული კომერციული საქმიანობა. ერთ-ერთი მაგალითი რომ მოვიყვანოთ, როდესაც შემაწუხებელი შეტყობინებები მოგდის, რომელიც არ არის დაკავშირებული საქონლისგან მომსახურების გამოყენებასთან. უბრალოდ სარეკლამო შეთავაზებები მოდის და შემაწუხებელია საკმაოდ. ეს წარმოადგენს აგრესიულ კომერციულ საქმიანობას და რა თქმა უნდა აკრძალულია. მაგალითად ასევე ვინაიდან ხშირად ხდება ხოლმე, როდესაც წარმოებელი ან გამყიდველი
მოვაჭრე სეგმენტი არის მცირეწლოვანები, ბავშვები. ხშირად არის რომ რეკლამირებული პროდუქტი ისე არის რომ ბავშვებს პირდაპირ მოწოდება ხდება ბავშვებისთვის რომ შეიძინეთ საქონელი ან ამის გავსი. ამგვარი გავლენის მოხდენაც წარმოადგენს აგრესიულ კომერციულ საქმიანობას და ნუ ზოგადად რო დავახასიათოთ აგრესიული კომერციულ საქმიანობას არის მდგომარეობის იმაში რომ არ მხოლოდ მომხმარებელს ატყუებს წარმოებელი ან მოვაჭრე, არამედ ასე შემთხვევაში მის ნებაზე ძალიან აგრესიულ და იძულებით გავლენას ახდენს. მაგალითად შეიძლება განვიხილოთ, როდესაც მის ძალაუფლებას ან რაღაც მაგალითად აფთიაქში კონსულტანტმა რომ შესთავაზოს მომხმარებელს კონკრეტული საქონელი, იმიტომ რომ და ასეთი ფორმულირებით რომ მე იქ ვარ, ეს ვიცი, ანუ მისი პროფესიის პროდუქტად გამოყენებაც და ამით ზეგავლენით და манипуლირებაც, რა თქმა უნდა, წარმოადგენს. სანდრო, აქაც გამაფრთხილებელია ხო პირველი ნაბიჯი კონკურენციის სააგენტოს მეწარის მიმართ და თუ არ გამოასწორა, შემდგომ უკვე დაჯარიმება, ხო? ხო, ეს კანონად გათვალისწინებული პროცედურა, ანუ პირველ რიგში ხდება თუ კი დარღვევა დადასტურდა განისაზღვრება და რა ვადაში უნდა გამოასწოროს ეს საქმიანობა და ამის შემდგომ თუ კი ეს არ გახორციელდა, რა თქმა უნდა, შემდგომში უკვე დაჯერიმება ხორციელდება, იმიტომ რომ საერთო აგენტოს მიზანს არ წარმოადგენს ის, რომ სანქცია მოყვეს და ბიზნესი შეიზღუდოს. უბრალოდ, როდესაც კონკრეტული კომერციული საქმიანობა ხორციელდება, ეს უნდა იყოს კანონის ფარგლებში მოქცეული და ჩარჩოებში. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა, მე მგონი დეტალურად გავშალეთ ის სახეები, რაც შემდგომში დარღვევას წარმოადგენს. ნუ ერთ-ერთი გავრცელებული რაც აღნიშნეთ, ნამდვილად აგრესიული კომერციული საქმიანობაა. გარკვეული манипуლაციებიც, ხო? ნუ манипуლაციები უფრო საერთაშორისო კომპანიები ვიცით ჩვენ, რომლებიც ამას აკეთებენ, ხა არ დავასახელებ ჯერ თქმულა ისედაც, თუმცა ძალიან აქტიურად აი ეხლა რაც ჩამოთვალეთ სანდრო ფაქტობრივად იმ ტექნიკებს ყველაფერს აი ესე ნაბიჯნავი ლამაზად იყენებენ ხოლმე თავიანთ კომერციულ საქმიანობაში. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გადაცემის სტუმრობისთვის. შეგახსენებთ, რომ ჩვენი სტუმარი იყო სანდრო ალაფიშვილი, კონკურენციისა და მომხმარებლის უფლებების დაცვის სააგენტოს წარმომადგენელი და დღეს განვიხილეთ ჩვენ უსამართლო კომერციული საქმიანობის პრაქტიკული მაგალითები.